ჩემი რწმენა არის, რომ რომელიც უნდა გჯეროდეს და ნებისმიერი ცუდი რამე თუ მოხდა, არ უნდა დანებდე მაინც რა და ღმერთს უნდა გწამდეს, რომ მაინც ბოლოს უეჭველი კარგად დასრულდება. ახლა უნდა გჯეროდეს, რომ თავს დააღწევ მაგალითად რა იმად რაღაცას ცუდს. აი როგორ გვაჩვენებს ღმერთი? რო უყარო. რამე ცუდი როცა ხდება, მაგდროს ანუ ხდებოდი რომ ღმერთი და მეხმარა. აი რო ლოცულობთ. ხო. ასე უგნებით ხოლმე ღმერთს. აი. შეიძლება უგნავი ღმერთო მიყვარხარ მადლობა რომ გამაჩინე და გაგვაჩინე ყველა ვინც ხდება მიწაზე. დღევანდელი დღეისთვის მადლობას ვუხდი ხოლმე და ყველა დღესთვის ვუხდი მადლობას რაც მაჩქარა, ხვალინდელი დღესთვისაც ვთხოვ რომ კარგი დღე მქონდეს. მადლიერების გზნობა რო გვაქვს, მე ის ასმაგად მიბრუნებს ხოლმე. ბავშვის გულწრფელობა ზოგადად ღმერთთან არის ყველაზე ძალიან ახლოს. გიგონათ რომ ამ კარგის კეთების დროს თუ გიგრძნიათ რომ აი ხა ღმერთი გიყურებდათ და გიხაროდა. იმ მომენტში არა. სიკეთეს ვაკეთებ, კაია, მაგრამ უფრო კარგია როცა არ რამის გამო არ აკეთებ. ხო, ამ ღმერთში რო არ გახსოვს მაგ მომენტში. ხო, აი მაგ დროს აკეთებ შენი გულწრფელობიდან და ღმერთთან მართალი გამოვჩნდე, მაგის გამო კი არა. შენ გინდა და აკეთებ. გვიყურეთ კვირაში ერთხელ ჩვენს საოჯახო პოდკასტში.